თუ გინდა რომ მიყო ქართლის დედა იყო ძალა უნდა იყო ჩემო ლამაზო შენ ყველაფერს უნდა გაუძლო შენ თუ გინდა რომ გადარჩე შენ ქართლის დედა ჩემს ბავშვობაში ერთხელ მოვიდა ვიღაც მაჟორიტარი ჩემს ეზოში და თქვა რომ ხმა უნდა დამიჭირო აბა თუ იცი თავი მიზეზი რატომაც ხმა უნდა დაგვეჭირა იმიტომ რომ ის იყო ქრისტიანი ქართული ტრადიციები ოჯახი სიწმინდე ხოდა სხვათა შორის ეგ მაჟორიტარი მერე გახდა მილიონერი გაყიდა ეზო ბაღი რაც კი ქონდა გარშემო კორპუსის გარშემო და ანუ ტიპმა რა გააკეთა რომ ფიქრობ რა ღმერთი ანუ რისიც მე მწამს იესო ქრისტესი გამოიყენა რომ მოეგო არჩევნები აი ქრისტეს რო გამოიყენებ არჩევნების მოსაგებად ღმერთო შენი აღარავის ვერაუსაიად გიყენებენ შენ აი აქ Merto
ყველა პოლიტიკოსმა, ბიზნესმენმა, გენიოსებმა, ვინც არიან, უნდა იცოდნენ, რომ ყველაფერი რაც გვაქვს ამ სამყაროში და ჩვენს ქვეყანაში არის იდეაში ხალხის მიერ, ანუ ხალხის მიერ შექმნილი რა. შენ არ გეკუთვნის ეს ყველაფერი, არ უნდა ჯეროდეს რომ ეს შენია. თორე ორი ფეხა ღორად იქცევი რა. აი რო ჭყვიტინებენ მამომეც სიგიჟე რა. ანუ შენი ვალია კანალიზაცია გააკეთო და რაც კონსტიტუციაში წერია ის გააკეთო და არა ფული და 25 ბინა და გააქირავო გამარჯობა მესოფელო ხალხზე და რა ვიცი კიდე რა. მოკლედ პირდაპირ ვიტყვი რა რომ ყველაფერი რაც გაქვს ჩვენი არის ხალხის. ყველაფერი რაც გაქვს ჩემი არის არაფერი არ ხარ ამაზე შენ. ყველაფერი რაც გაქვს ჩემი არის არაფერი არ ხარ ამაზე შენ. სიმღერას თქვენ მიგატოვეს.
დამრამდვირილი მკურნალობას გავს მის გარეშე არც ერთი ოკეანე არ გაივსება ვიცოცხლოთ მანამდე საზრები გვაქვს ვიფიქროთ მანამდე სურვილი გვაქვს რადგან დრო ნელ-ნელად დაბოჭდის ჩვენ და გადაყრის იქ სადაც უყველა იქ სადაც უყველა მაინც ვიტყვი რა მიყვარდი ამით ვიამაყებ და ახლა მე მორჩი მოკლედ მინდა ყველას დიდი მადლობა გადაგიხადოთ რომ დაეცეთ დღევანდელ კონცერტს ჩემთვის ნამდვილად პატივი იყო რომ გამეზიარებინა ჩემი მუსიკა თქვენთვის ძალიან გამახარეთ იმით რომ მოხვედით ასევე მინდა მადლობა გადაუხადო გიორგი ტეცოშვილს ტეცოს ჩვენ დრამერს დიდი მადლობა დიდი მადლობა სულ ყველას